გასალმებით ეთერშია გადაცემა სტუმრად კაცებ. ნახე როგორ დამკვიდრდა ეს სახელი. უკვე მეორე გადაცემა. ერთი კვირა ვარჯიშობდი, ხო? სტუმრად კაცებთან, სტუმრად კაცებთან, სტუმრად კაცებთან. თქვენ საიდანაც მეცნობთ ქუჩაში მეკითხებენ, სტუმრად კაცებთან? ნახე უკვე პიარი როგორ დამეტყო რა, წილიმე გესროლა. მოკლედ ოქტომბერია ახლა, არის თბილისობის თვე, ხო? ტრადიციულად ხანროდის ოქტომბერში თბილისობა და დაშვები, ემზადები? იი, ემზადები, ძალიან მიყვარს ეს დღესასწაული. წვადი. მიუხედავად იმისა, რომ ჩამოთრეულების ოჯახში ვარ გაზრდილი, მე თვითონ თბილისში ვარ დაბადებული, მაგრამ ჩამოთრეულების ოჯახში. აჰა. მაინც თბილისელად გძნობ თავს და მაინც რაღაცა რომ თბილისობის თბილისელში რომ გავერევი, შორიდან ვერც მიყვარ. ისტორია აქცენტი და სხვა სხვათაშორის თბილისობა არის იმით გამორჩეული, რომ არავინ არ არის თბილისელი. მონიზებაზე მერის გარდა და წელს მერიც აღარ იქნება. ესეთი თბილისობა გვექნება ლამაზი. თბილისობის დღესასწაულის რომელი კონკრეტულად რომელი ნაწილი მოგწონს? ერთი ამბავი. ტივზე რო დასეირნობენ ეს ნაწილი. მე ტივზეწონის გამო ეხა იშვიათად ხვდები და რა მახსენდება, იცი? იშვიათად მაინც რამდენჯერ ხარ. ხშირად დავდიოდი სანამ პატარა ვიყ. სანამ მარშრუტკები და ისინი შემოვიდა. არა. სანამ თბილისი ამდენ ხიც აშენებდნენ ეს ის იყო რა ტუტუ ცისა შირათ ტივზე დავდი. უხდება იმასაც დიდი თავი აქვს იმ მომენტში თუ გახსნა. ფათაში წილისობა რო დაარსდა, ეს უკვე აი კაცი იქნება. კიდე კაი თბილისი დაარსდა. არა, არა, თბილისობა ხო სხვა. პირველი თბილისობა. აი პირველი თუ მეორე თბილისობა. ძალიან მაგარი ისხებს. ძალიან მაგარი ამბავია. პირველი თუ მეორე თბილისობა და თბილისობა ჩატარეს იპოდრომზე. რატომღაც რა. და თურმე რა ქონიათ ახლა თავში, ეს რა თქმა უნდა ხალხმაც გაიგო და მაშინ ნახე როგორ გაიყო ხალხი პესიმისტებად და ოპტიმისტებად. თქოს რომ ახლა პარაშუტით გადმოყრიან გოჭებსო პარაშუტებით. ვინც დაიჭერს იმისი იქნება. ოპტიმისტები გაემართნენ ცენტრისკენ და პესიმისტები ვინც ლო არ გაიხსნას პარაშუტი და თავში ტყლეპას რო გაგა ეს გოჭი და მართლა გადმოყარეს პარაშუტები. იმის შემდეგ ეხა გოჭი მართლა პარაშუტები გადმოყარეს თუ გოჭები? გოჭები გადმოყარეს პარაშუტები. მართლა? მართლა. ცოცხალი? და ჭვიტინჭვიტინით აი ეგ იყო თბილისობა. ისაც გოჭი არ შეხვდა. ზოგს ბარკალი შეხვდა. იმათმა პარაშუტი დაინაწილეს. პარაშუტი იყოფა ბევრ ნაწილად. ვა, ანუ ეს სოკად და გადასაფარება. ნაშორის ეხა არ ვიცი რამდენად მართალი ერთ წლამდე გოჭების დაყოლა აიკრძალა. არა, კარგი პროექტი იყო და გოჭი რო იბადება დაბადების მოწობას იღებ, ხო? ლოგიკურად ხომ ასეა. და ერთი წლის რო ხდება, ერთი წლის რო ხდება მოთქვამენ და ტირი. და სამაგერად ის ერთი წელი ხულიგნობენ, რასაც უნდა თიმასაკეთო. და სანამ ერთი წლის გახდება, აი უკვე რო ერთ წელს უახლოვდება, ისახის გოჭი. მე ცას კი ვერ გამოვიკერე. ფილოსოფიაზე არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის კონცერტები. ხო? სულ ყველგან არის სიმღერა, ვის როგორ შეუძლია? ჯერ მღერიან მომღერლები და უკვე მერე მთელი ქალაქი. ნასვამი ქალაქი. უკვე ალკოჰოლის ფონზე. ხო და ამ კონცერტებში ყველაზე კომპეტენტური ადამიანი ყავს დღეს სტუმრად. ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური ადამიანი ყავს დღეს სტუმრად. სტუმრად კაცებთან არის მარინა ბერი. ხილობა. ეს მომწონს, სტუმრად კაცებთან. როგორ ახალ? როგორ მოაგენით? მისამართით თუ? ძალიან ხელა. მართლა? მადლობა. ეს უბრალოდ ყوار შეყვეთ. არა, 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 პირდაპირ ინტუიცია მაგარი. ფოთეშორის ხალხმა არის ის ჩვენ სტუდია სადაკვა. მე უკვე ვიცი. ცათამბჯენის მე-20 სართულზე. აუზის ქვემოთ. არა ჩვენ სტუდია გიმოწავთ. დიდი მადლობა. კომფორტია. ლიფტი მუშაობს და თუ ფასით ამოხდით. როგორ სარკებიანი? სულ ესეთ ხრუსტალებში. აი, თქვენ სარკებიანით ამოხვედი? განათებული ესე მთლია. ამ თამაშში ის როგორი წარმოგვიდგენია ჩვენი სტუდია? მე ასეთი მინდა თქვენ. ჩვენ დიდი მადლობა. იმიტომ რომ მიყვარხართ ძალიან და როგორ ახართ?
როცა სვეცკი ტელევიზიებში იყავით, არ მომიწვიეთ. სუპერ სვეცკიში მომიწვიეთ. მაგრამ სახელი გამოცვალეთ. სახელი გამოცვალეთ. და ეს მომწოს სტუმრად კაცებთან. თან სტუმრად ხართ დამფუძნებლებთან. მე მგონია რომ შორენა ბეგაშვილს მოიყვანდით, მაგრამ არა. ხოა შორის პირველი ერთ-ერთი პირველი პროექტი რომელიც გააკეთა ღამიშოუს სტუდიამ არა ღამიშოუს სტუდიის წევრებთან ერთად ეს იყო ქალბატონი მარინა რომელთან ერთად გავაკეთეთ ჯეოსტარ და მე ერთად გავაკეთეთ ანა ბანა ხო არა მე კი ხო ბევრი რაღაც გავაკეთეთ მაგრამ პირველი ერთ-ერთი პირველი ჯეოსტარი რომ პირველი ჯეოსტარი იყო მზეზე მაგრამ ჯეოსტარი რო ჯეოსტარი ხო გავაკეთეთ რუსთავიოზე. მე მაგალითად თქვენს გამომხდი ტელევიზიაში. და მადლიერი ვარ თქვენი. ძალიან. და თუ ვინმე მომწამლა ტელევიზიით, ეს იყავით თქვენი. გვაპატიეთ. ნაპატიები. მართალია სიმწარეები ბევრი იყო, მაგრამ თქვენც ხურვენ სიმწარე. ხოლმე, მაგრამ ასე თქვენი არ იყოს მაინც. მე ვთქვი და კარებს ვაღებ, როგორც ახლა გავაღე ის. ფენიქსის ორდენის კავალერი. აბარა, აბარა, აბარა. დახურული, მაგრამ არ დაწყებული. და ბოლოს ერთად კიდევ რამეს. აუცილებლად, აუცილებლად. მეგა. ჯეოსტარზე არის ერთი ძალიან სახალისო ისტორია, რომელიც ახლა გამახსენდა. აბა მე. და უნდა მოყვე აუცილებლად. ნუ პირველი ჯეოსტარია, თავიდან დაიწყო ჩეულებრივად, ერთ-ერთი ჩეულებრივი პროექტი, ხალხის თვალით ვიზახი და მერე უცხო ნაკრიფა ძალიან პოპულარული. ძალიან. და ძალიან დიდი რეიტინგი აქვს და ბოლოს ისე მოხდა, რომ ფინალია. და თავიდან იყო რაღაც 3 პრიზი გათვალისწინებული და უცხო აღმოჩნდა, რომ პრიზების რაოდენობა იმდენია, რომ ვერ ხო, ანუ მონაწილეებს შორის დრო არ ყოფნის, რომ შემოვიდეს ვიღაცა და პრიზები და ნუ რაღაც პრიზები როგორიც არის თქვა სუნამოები, რაღაც ეს პატარ-პატარა პრიზები როარი, ისინი ნელ-ნელა ის არის მერე მიეცით სახში რომ იმნენ და რაღაც ეს და ნელ-ნელა ვიშოროთ და მაინც არ ყოფნის რა, მატულობს და ამ დროს მოდის ერთ-ერთი ფილმის წარმომადგენელი, რომელსაც არ ვიტყვი. ა პრინციპში ამ ნიშნავს ხო არაფერს უც არ ვიძახი ამ ფილმაზე. მოდის წარმომხო არ ვიტყვი მაინც რა იცი რა ხდება. რა იცი რა ხდება. ხო. ეს რაღაცა ფობია გვაქვს. და იძახის რომ ძალიან გთხოვთ რომ იქნებ ჩვენი იმის რეკლამა გავაკეთოთ. რეკლამა რა არის და ჩვენი ფირმის წარმომადგენელი არის დათვი. ბაიმე, გადასარევი ისტორია. ჩვენ ძალიან გაოგნებული ვართ, მოიცა რა დროს დათვია. აქ ხო ეს ამ დროს ტელეფონზე მიდით რომ მოიცა რა დათვი, თურმე აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი ადამიანია რომელსაც დათვის ფორმა აცვია და ამ დათვის ფორმით უნდა შემოვიდეს და ბურთები დაარიგოს ხალხში. ჩვენ ვიძახებ რა ბურთები ხალხში. თეთრი დათვი. ხო, თეთრი დათვი, მღერის ეს ადამიანი, არა, აი სიმღერის დროს ისე რომ არ შეგიშლით ხელს. ბურთები უზარმაზარია უყუნდათ. და ნუ ძალიან ბევრი ვიკამათეთ ამაზე და ბოლოს შევთანხმდით იმაზე რომ დათვი სუ თავიდან რომ გაიხსნება და გამოაცხადებენ რომ ჯეოსტარელები გამოდიან, გამოვან და ხელს დაიქნევს. და ბოლოს როცა იქნება გამარჯვებულს როცა და მაშინაც გამოვა და ხელს დაიქნევს. აი ამაზე შევთანხმდით. და მოიყვანეს ეს დათვი, მოვიდა ვიღაც პიროვნება დათვი. მე რა კაი ისტორია. რომელიც ბიჭია, რომელსაც აცვია ეს დათვი, ნუ ეს რაღაც შეკერილი აქვს მეიკა მოდი. არ ჩანს აბსოლუტურად. თავია ხურია დათვის და ნუ გამოვიდა გახსნაზე ხელი დაიქნია და გავიდა. ნუ მე მღერიან სტუმრები მღერიან, წაგებული მღერიან, მოგებული მღერიან, არის მთელი ამბავი, 2 საათი გრძელდებოდა მე მგონი და სადღაც უკვე ბოლოა და უკვე ბოლო უნდა იყოს. და გამოვდივარ ფილარმონიაში არის კულისებში ეს ადგილი ფანჯარასთან. საც აუცილებლად უნდა გაიარო ეს ადგილი და ის იმ ადგილთან გამოვიარე და ეს დათვს ეს გახსნილი აქვს, იმიტომ რომ ცხელაში ეს ხელები და ეს ტანის ნაწილია. ჩარვალი აცია, თავი ხელში უჭირა. ამ დათვს და ტელეფონზე ლაპარაკობს და უცბად მომესმა ესა. მიყურე. კიდევ იქნება. არა, არა. აქ არის ბოლო. აქ არის ბოლო. ეხლა კიდევ იქნება. ჩაიცვა დათვი და დაუკრა. ბედნი. ბატონი მარინა ბერიძე მარტო ხალისთან არ ასოცირდება. სულ არ ასოცირდება ხალისთან. იცი რა ხო ხდები რომ წდარია ეს ყველაფერი? ერთ ხალისიანი ადამიანები მხიარი. ხო, ხოშეც ქართული ჟიური თქვენამდე იყო ესეთი ჟიური, აბსოლუტურად ყველაში. ბაი მე ძალიან კარგები ხართ ყველა. მინდა გითხრათ ჩემს მერე. აი მაგის თქმა მინდა. ბარემ აქვე გითხავთ ბატონო მარიამ, თქვენ ბავშვების ჟიურის წიყავთ ხშირად. კი.
ბავშვი რა ასაკიდან შეიძლება რომ გავლანძღოთ? ბავშვი მინდა გითხრა რომ საქმეყნად ბავშვი ახალგაზრდა მამაა და აინტერესებს. არასოდეს გამილა. არა, არა, როგორც პროფესიული ლანძღავი, აი რა საქმე. იცი რა, 7 წლის ასაკში უკვე შეიძლება უთხრა რომ არასდროს არ იმღეროს. მანამდე ვაპატიო. 3 წელი ვითმინო. იცი. იცი. შენც დაგადგება და სამშობლოს. და სამშობლოს. მე რეიწება ჩემი ტექსტი, ვიცით რა გინდათ ტყუილა ფული დახარჯო. მათემატიკა ასწავლედან რაღაცა. როდის მე ყოფილი ვარ პირდაპირ არ გითქვიათ და აი იმერულად. არის ყველანაირი მეთოდი მაგ მოსინჯული, მაგრამ მაინც წყით. ხო, მაინტერესებს, იცით? ამ ლანძღვაში რაღაც კერძო პრაქტიკა არა გაქვს? არა. აი თქვა ბავშვი ცუდად მოიქცება, შეიძლება მოვიყვანოთ თქვენ გამილანძღოთ. იაფად. ლანძღავ იაფად. ადგილზე მისვლით ლანძღვა. ისე მაგარია, გამოძახებით რომ. ეს გამოძახებაზე მიდი, ორი ბავში მყავს გასალანძი. არა, სხვა შეშ ლანძღვა არ არის, სიმართლის პირდაპირ თქმა უფრო არის. ეგ არავისა, არავის არ უყურს. არც ხლა არ არის ეგ. ლანძღვა რა არის? ეთხელიშვა. ნუ გაეთრიეს თუ ეწყი, საშინელებაა, მაგრამ მიბრძანდით აქედან? შვილო, ვერ მღერი, არ გინდა, ნუ იმღერებ, იცეკვე, იქ რაღაცა არა, მაინც წყი. სიგარეტი მოწიე ტოტალიზატორში. ტოტალიზატორში კაზინოში არა. ასე სიმღერა ჯოკა ქუჩაში იდგა და სიგარეტი. ესეთი რამე შეიძლება, რომ ძალიან ნიჭიერს უთხრა რომ უნიჭოა. არა, როგორ შეიძლება? არა. რო იყოს რაღაც ვარიანტი. არა. ჩემთან არ გადის ეგეთი რა. ჩაძირვა როგორ? იმ არა. მაყუთათ. არა. არ არსებო. ჩაწობა არ არის. არა. არ მოდიოდი ჩაწობა. არა, როგორ არ მოდიოდი? არა. თავიდან მოდიოდი. მე პირველი. გიგზავნიდით ჩვენ. Ну, რა ვიცი. მე ყველა მიხვდა, რომ ჯობია საერთოდ არ უთხრა არაფერი. რა მაინტერესებს ხო ეს ამდენი კონკურსი როა? ხო. ყოველ წელს ათეულობით ადამიანი მოდის, ათეულობით ნიჭიერი. ხარ თან ეს კონკურსები? არა მოიგე. კონკურსები იბარტყას ხო? დაიხარ. ეს კონკურსი არის ყველგან ყველაფერში. ყველაფერში. მაგრამ შეიძლება გაგვიწვიონ რამე კონკურსი. შეიძლება. გამოცხალ, გამოცხადდი. გამოცხადდი. რაღაც. აი მან არ უნდა შეცდე და არ უნდა წახვიდე. უნდა მიიტანოს ცნობა ის. ამათა. ახლა რა საქმეა? როცა კონკურსები ადამიანებისგან ლანძღვისგან თავისუფალ დროს რასაკეთებ? ეხა პრაქტიკულად აღარ ვილანძღები, იმიტომ რომ ისეთი მომხდა, რომ სამუდამოდ მეგონა რომ ხმაჩამი ვარ და მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ. ეხლა ისევ ვარ რუსთავი ორში და მაქს შუადღეში არაჩვეულებრივი რუბრიკა ოთხშაბათობით კლასიკური მუსიკა და ასე ვთქვათ ღირებული. და ლობირებ ნიჭიერ ადამიანებს და მინდა გითხრა მოვისვენე რომ გაეთრია არა მაქვს სათქველი ვისაც ვინც მინდა ის მომხარს. დადიოდი შენ მუსიკას დადიოდი? რა თქმა უნდა. კლა სოლფეჯიოზე დადიოდი? დავდიოდი დაკვრაზე. რაზე სწავლობ დაკვრაზე? დაკვრაზე. ფორტეპიანოზე დავდი. მართლა უკრავდი რამე? მაშინ მართლა გაწევა იყო, ყველა დაყავდათ ამაზე. მართლა ეგრე იყო, მე შეიძლება. შალახო ისწავლე თუ ვერა? რა შალახო? შალახო კი არა. ლისტი. აი ეს ყველაზე ლისტამდე ვერ მივიდა. ყველაზე მარტივი გამებს რო ეძახიან. ესე რომ უნდა ჩაყვე. აი ის ვერ ვიცავ ტემპში ვირეო. შავა თქო რომელი კლას რომელ კლასამდე მიხვედი? მესამე. რომ მივედი დაწყებული. უკვე წამოვიდი. უკვე დაწყებული. და ეგრევე წამოვიდი. სიბნელეში შევიდე და დაიწყე. რომ მივედი ის პირველი კლასი უკვე დაწყებული იყო და ამ ჩამორჩენამ დაწია უკვე. თორე ისე რომ იყურებ ხო? ხელიდან გავუშვით, აი სად იკარგება ტალანტები. ის არ მაქვს მოყოლილი, როგორ მიიღეს? როგორ? აა, არიცით ეგა? იქ ორი მე კი ვიცი როგორ იღებენ, მაგრამ შენ როგორ იღებენ? ორი ფორტეპიანო იდგა. მიტრიალდიო მიხეს, მიტრიალდი. ნოტი აი, შემოტრიალდიო. და შენ მეორე ინსტრუმენტთან წახვედი? არა, რომელი ნოტი იყო? ვფიქრებ ამას ხარავდი. ნუ და რომელი ნოტი იყო? ვერ გავიგე. ერთ-ერთი. უკაცრავად ვერ გავიგე.
მე მეორე თქმის. ა მიტრიალდიო, ნუ თან არ მოველოდი მე. მიტრიალდიო, ეხა რა აღმოვაჩინე? მეორე ფორტეპიანოში სარკულად მოჩანს სამი სხე. ჩანს. ოიმე, რამდენი 6 სიყარი. დაახლა თან ეხა იქ ნახე რომ თავიდანვე როგორი არ მინდა ის სიტყვა მიხმარო. კლავიშები ისე არის თეთრში გადარეული, რომ საშუალებას გაძლევს რომ გადაწყო რა. ორის მერე მეორე სარკულად. მერე მათემატიკურზე ჩა. ეს იყო ფიზიკურზე. ფიზიკურზე და ფიზიკოსი გამოვედი. ეს იყო თქო დაარტყიო გასინჯო. მე უთხე რა თქვენა გასინჯო. ეს იყო მესი შეტრიალდიო გაოცებულმა მიტრა გაოცებულ მან უკვე დასტოი უკვე ლიდერია ბავშვებში აიღო კიდე აღარც შემოუტრიალებული ვარ ეს მერე ამ გაგიჟდა დაუძახავი და ეთიკა აბსოლუტური სენაა ვიპოვეთო ვიპოვეთო 20 წელია ველოდები როდის მოვა ესეთი ადამიანი აი ვიპოვეთო და თან პირველ კლასებში ოდამს მე-3 კლასში ვარ ან თანაც დიდი ვარ მომონოსოვი რო წერაკითხვის სასწავლებლად მიყვანეს და ახლა ისე ვარ 2-3 მე მოცვი და პეტ კოლექტივი დირექტორი. ორი ნოტი არ აიღეს, მე ერთად 3. აი, ყველაფერს პატკაპუტყის სანამ არ ჩამომეფარა. ერთ-ერთი კომისიის წევრი, ხო? დირექტორი. ა. მე უთხარი დავიღალი აღარ. ვაიმე რა მაგარი. მიღებთ, არ მიღებთ. სხვაგან წავა. ავედი სხვა სკოლაში. წავა ფიზიკურზე. მიიღეს რა თქმა უნდა. რიტმზე როგორ გადახვედ? რიტმზე არც გადავ, დავიღალე და. ესეც მე არა. რიტმზე მეორე დღეს გამოაგდეს პანკენტის კონი. მე პირველივე გაკეთეს და მიხვდნენ რომ ან ბავში შეცვალეს. ან ტყუპის ძალია. ან ეს ის დღე არა. დღესაც ელოდებიან იმას. არა, რამდენიმე მისვლა მაც არის. იქნებ დღეს გადაღებული. ის მოდის და მოდი შემოდი შემომყევით ვიღაცა მარტო ცოტა ვარ და მოვიდა გამოცდების დრო. რამდენი აცადეს ხო წარმოგიდგენი? არაფერი არ ვიცი. ერთი ნოტის აღება არ ვიცი. იქ რაღაც თითების და ანუ რაღაც ვაშლი ხეთ შე რაღაც ახას ნებილობა. ჩემო საქმე არის. ნუ რაღაც დაზეპირებით დავიწყე ხა რომ ჯერ ეს უნდა ქნა, მერე ეს უნდა ქნა, მერე ის და მერე პედალს ჩასწყო, მაგრამ პედალამდე ვერ მიხვდი. პედალამდე ვერ მიხვდი. პედალამდე ვერ მიხვდი. მეორე კლასი. და ესეთი რთული ნაწარმოები რუსული კლასიკიდან, თუ იცით მოვამზადე გამოცდისთვის, ეს იყო ჟილი უბაბუს. ორი ხელ ეს და რა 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 თქმა უნდა ესეთი მაკმანიანი დედა რა დღეში იქნებოდა ეს დაცი გამაცე ბანტი შორტები აწეული გეტრები აწეული გეტრები და ვაკის ფეხსაც აწეული გეტრები ყველა ესე იყო რომელი დაგე ბასანოჩკია თუ ფეხსაც ლაკი ფეხი არ მახსოვს იმიტომ ესევი არ ვერ დავიხედე ამ ნოტების როეული შეუბედურო ეს სურათი არა გა ნუ არ მითხრა მუსიკალური სკოლა დაზმოიკლა მე გეტყვით რომ დამთავრდა ახლა არ მინდა დახურავე ესე რომ მივედი და მასწავლებელი გამოვიდა და დახურვაზე გამახსენდა და ლაბაზე ნუ შემოხვალ გიმნაზიაზე კომისია მოსული და შეიძლება დაგხურო ბრავ მე ოთხად ჩაბარებული არა ჩაბარებული ზახში მივედი ეს მოვიდა ზახში ეს რა ქეჯები ჩავა აი მის მერე აღარც გაუშვივართ აღარც იქ აღარ მიშვიდე გადასარევი ისტორია აი 6 წელი დავდიოდი ესევე ფორტეპიანზე და მანდ ვისწავლე გეოგრაფია კარგად იმიტომ რომ ხან ბელარუსზე უკრავდი ხან უკრაინაზე ხან უკრაინაზე ხან გურზიაზე და დაკრავე ბილისი მაგრამ გეოგრაფია ვისწავლე საკაი აი მე ესე იგი ძალიან მწრალად ყოფილ ხარ თქვენ მუსიკას არა როგორ გეკადებათ არა ერთადერთი ვინც ჩვენ შორის არის არის იკო რომელიც უკრავს გიტარაზე მღერის ისე რომ არ გვაცხოვეს მაშინ პირველ ჯეოსტარზე რატო არ მოხვედი არ გამაგებინეს და მე გული ამიცრია ის არ მაქვს მოყოლილი გუნდში რო ვიკი კი ეგ მოყოლილი რომელი ხა ტელევიზიაში
რომელიღაცა სვეცკი ტელევიზია. მოდი სხვა თემაზე გადავიდეთ. გარდა ქართული იმისა, საქართველოს რაც ამდენი კონკურსია, კიდე პერიოდულად ჩნდება ხოლმე ინტერნეტში ქართველმა კონკურსანტმა უკრაინელი ჟიური გადარია. გადარია. გერმანელი გადარია, რუსი და მარა მე ვეღარ ვხედავ იმ გადარეულებს ვერსად, ვერც იქ, ვერც აქ. მაი ვერც ჟიურის გადარეულს და ვერც გადამრეს. ჟიური ხავთ გადარეული ჟიური. მაგრამ მინდა გითხრა მართლა რამოდენიმე ჩვენმა იგივე ოტონემსაძემ თან ამბავი ქნა უკრაინაში. მეგი გოგიტიბეთ კარტი. ოთო, ეგა რა დღეშია უკრაინა გული მიკვდე. ის ამბავი თულა კარგი. აი, სამომიდა და დაიწყო, გაიგე? თავისი ენერგეტიკით მან რევოლუციის სული ჩახბერა უკრაინას. რჩევა რა შეიძლება რომ იყოს, რომ აი რაღაც რომ შევაჯამოთ ეს ჩვენი ვარსკვლავების და ჩვენი ამ შოუ ბიზნესის და დათოს თუ არ გავითვალისწინებთ. რჩევა არის რომ ნიჭიერი ადამიანი თავის გზას მონახავს. გინდა კონკურსში, გინდა ისე კლუბშიც ყველგან. არ არსებობს რომ ნიჭიერი ადამიანი გადაბლოკონ, მიბლოკონ და დაუკეტონ კარი. ოღონდ თუ მართლა ნიჭიერია. დიდი მადლობა. მადლობ თქვენ. ჩვენთან სტუმრად მოყვით. მადლობ თქვენ. დიდი მადლობა. და ჩვენს ამ მადლობ თქვენ. რუსთავი ოში. რუსთავი. მადლობა ჩვენ შევხვდებით უბრალოდ 1 მინუტი.